და დღეს სხვა თემები ლადო გუდიაშვილის მოედნის საერთაშორისო არქიტექტურულ კონკურსში გამარჯვებული პროექტების პრეზენტაცია გაიმართა. 14 მისამართიდან კონკურსის შედეგად უკვე გამოვლინდა ორი საუკეთესო პროექტი, რომელიც გუდიაშვილის მოედნის მიმდებარედ გია აბესაძის და აბო თბილელის ქუჩებზე განხორციელდება. არქიტექტურულ ნამუშევრებს შორის ჟიურიმ ისეთი პროექტები შეარჩია, რომლებიც ფუნქციით, ფორმებითა და მასშტაბით მოედნის განაშენიანებას შეეფერება. Ნელი პროექტებიდან საუკეთესო და შესაბამისად ეს საშუალებას მოგცემს, რომ კულტურული მემკვიდრეობის წესების დაცვით განხორციელდეს ეს პროექტები, რაც მნიშვნელოვანია ერთისრივი კულტურული ფასეულობების შენარჩუნებისთვის და მეორეს, რომ ამ ტერიტორიის მიმზიდველობის გაზრდისთვის, ვინაიდან ეს ტურისტული თვალსაზრისით არის ძალიან საინტერესო ტერიტორია, სწორედ საუკეთესო პროექტის განხორციელება მოგცემს საშუალებას იმისას, რომ ამ ტერიტორიის მიმზიდველობა კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. მთავარი მოთხოვნა ამ პროექტების პროექტანტებთან მიმართებაში იყო, რომ შენობები, რომელსაც ისინი დააპროექტებენ, ანუ ჰარმონიულად შეწყობდა გუდიაშვილის მოედნის, ისე ვთქვათ, არქიტექტურას და გარემოს. სწორედ აი ამ, ასე ვთქვათ, მოთხოვნის, ამ ძირითადი მოთხოვნის მიხედვით შეირჩა, ასე ვთქვათ, კონკურსანტები. კონკურსანტების შერჩევა მოხდა საკმაოდ კომპეტენტური ჟიურის, ასე ვთქვათ, საკონკურსო კომისიის მეშვეობით. მოცემული იყო, რომ დაპროექტებული იყო ამ დანგრეულ ტერიტორიაზე საოფისე და საგამოფენო სივრცე. Ну, ჩვენ გადავწყვეტეთ ჩვენი კონცეფციებით ეს თი ვარიანტი და ну, პირველ მიწისქვეშა სართულზე გავავალთ განვითარდეს საგამოფენო სივრცე, ხოლო ზედაურ სართულზე საოფისე სივრცე. Да, ну, როგორც ჩანს, იურის მოეწონა ჩვენი პროექტი და ესეთი გამარჯვებული გავხდით ჩვენ. ახალი თანამედროვე შენობა გააჩნია პროექტს, რა თქმა უნდა, დაგვნახეთ, რომ არის საკმაოდ კაი პროექტები, რა კი არ დაარღვეს, უფრო გაუმჯობესებს ისტორიულად ჩამოყალიბებულ გარემოს, იმიტომ რომ ახალიც უნდა ჩანდეს ქალაქის განვითარებაში, არა იმ სახით, რაც სამწუხაროდ 90-იან წლებში მივიღეთ ძველ თბილისში. რეაბილიტაცია მოხდება სწორედ იმ პროცენტის, ისე ვთქვათ, იმის დაცვით, რაც კანონმდებლობა ითვალა, რაც კანონმდებლობა ითვალისწინებს კულტურული მემკვიდრეობის მოვლა პატრონობაზე და ამის მონიტორინგს ჩვენებთან ერთად ახორციელებს თვითონ მერიის საბამის სამსახური.